მოგესალმებით, მე გახლავართ რუსოდან კბილაშვილი, ვისოლ ჯგუფის საზოგადოებასთან ურთიერთობისა და კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მენეჯერი, ეს ჩემი პატარა ნიკოლოზია. მე 11 თვეში გადავიდა, ძალიან გამიმართლა, რომ ჩემი სამსახური ვაკის პარკთან ახლოს არის და მეც აქვე ვცხოვრობ და თითოეულ თავისუფალ წამს, რომელსაც პოულობ, ვუთმობ ჩემ პატარას, იმიტომ რომ ჩემი დაკავებული დღის რეჟიმიდან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ბავშვთან ურთიერთობა მაინც ძალიან აუცილებელი და სასიამოვნოა პირველ რიგში, იმიტომ რომ ამდენი მუშაობისათვის მოტივაციას და ენერგიას ზუსტად მასთან ურთიერთობა მაძლევს. მართალია, დღესაც გამოვიყენეთ შესაძლებლობა და თავისუფალ დროს მასთან ერთად ვატარებ ვაკის პარკში, მაგრამ მარტია მოგეხსენებათ, ვერ გაუგებ ამით და ისე აცივდადობ, რომ მე მგონი უმჯობესია ბავშვი აქვე აბაშიძეზე დაკინდონეთში ავიყვანო და იქ შეგვიძლია ვისაუბროთ კონკრეტულად სხვადასხვა საინტერესო თემებზე. იმედია, ჩემი რჩევები თქვენთვის საინტერესო იქნება. შენ ხო ლამაზი ფერები გიყვარს? აკეთე ძლამაზი სათამაშოა, ვიცი რომ მოგეწონება და ის უნდა გიყიდო. მოდი და აი უკვე დანკინონეთში ვარ. სხვადასხვა აქ ჯერთი რომ ძალიან მოსახერხებელია, ძალიან ახლოს არის ვაკის პარკთან. მე ბავშვებისთვისაც გათვალისწინებულია შესაბამისი სკამები და ახლა მე და ნიკოლოზი ვეცდებით რომ გავერთოთ საინტერესო წიგნებიც არის, შემიძლია სურათები დავათვალიერო, დავათვალიერებინა სამწუხაროდ ჯერ დოჟეტებს ვერ ვაჭრობ, იმიტომ რომ ძალიან პატარა. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ტკბილს რაც უფრო გვიან გავასინჯებს ბავშვებს, მით უკეთესია, თუმცა მე ვგიჟდები დონეტებზე სამაგიეროდ. მოგიყვებით დილას როგორ ვიწყებთ მე და ნიკოლოზი ერთად? მე მეგონა რომ მე მოვიფიქრე და მე ვეძახი ჩემს შვილს ესე, მაგრამ მე როგორც აღმოჩნდა ყველა დედა ესე ამბობს, რომ ანუ პირველი რასაც ვხედავ დილით რომ ვიღვიძებ, იღვიძებს ღიმილით და თან ცისფერი თვალები რომ აქვს და ესე მიყურებს ხოლმე ესეთი დიდი თვალებით, ჩემი მზე ხარ თუ ესე უბნები ხოლმე და მეგონა რომ მე ვეძახი, მაგრამ აღმოვაჩინე რომ ყველა დედას ბუნებრივია თავისი შვილი ყველაზე ლამაზი და განსაკუთრებული გონია. მაგრამ მნიშვნელოვანი რაც მინდა აღვნიშნო და ყველა ჩვენი სტუმარი ვინც ნიკოლოს იცნობს ამბობს რომ ძალიან მშვიდი ბავშვია და ძალიან გამიმართლა და დილიდან მე იწყებს პოზიტივით და ღიმილით, პრაქტიკულად არ ტირის, არ მახსოვს ბოლოს როდის იტირა, აცრებიც კი ისე გავიკეთეთ რომ არც ერთ აცრაზე არ უტირია. ეხა ერთი წლის რო გახდება შემდეგი აცრა მაშინ უწევს. მე მგონი თავიდანვე იცოდა როგორი დაკავებული რეჟიმი მაქვს, იმიტომ რომ პრაქტიკულად დეკრეტის სრული პერიოდი 4 თვე ნახევარი ვიყავი დეკრეტში. პრაქტიკულად სახლიდან მიწევდა ხოლმე მაინც მუშაობა, სრულად ვერ მოწდი საქმიანობას, მაგრამ არ ვიცი, მე მგონი მართლა გძნობს ჩემს რეჟიმს და მაშინ როცა განსაკუთრებულად მჭირდებოდა მისი სიმშვიდე, მაშინ იყო ხოლმე მშვიდად და პირველად 4 თვის იყო, როცა ჩემთან ერთად პრესკონფერენციაზე წავიყვანე. პრინციპში საერთოდ ხელი არ შეუშლია პირიქით. ზოგადად ჩვენი კომპანიის მიმართ კეთილგანწყობას ყოველთვის ვგძნობ ყველასაგან, განსაკუთრებით ჟურნალისტებისგან და პრესკონფერენციაზე ნიკოლოზიც რო თან მყავდა, კიდევ უფრო თბილი და კეთილგანწყობილი იყო ის გარემო. ძალიან დამეხმარა. მინიმუმ 3 წლის უნდა იყოს ბავშვი რომ შევიყვანო ბახში. თუმცა მე ვფიქრობ რომ აუცილებელია ბავშვის ბახში შეყვანა, იმიტომ რომ სოციალიზაციის უნარები უნდა ქონდეს ბავშვებთან, ურთიერთობა კარგად უნდა შეეძლოს და თავადაც მე ვფიქრობ მისი განვითარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბახში იაროს. მე და ნიკოლოზი კომუნიკაციას ვაფყარებდით, ასე ვთქვათ, დღეებიდან. თითქოს ყველაფერი ესმოდა, რაზეც ვესაუბრებოდი. და მე ვფიქრობ, ნებისმიერ ასაკში ბავშვთან ჯობია კომუნიკაცია ნებისმიერ თემაზე. არ ვფიქრობ, რომ გაბრაზება, ძალადობა, ან რამე ასეთი ფორმის მკაცრი აღზრდის მეთოდები აუცილებელია ბავშვთან ურთიერთობაში. მე ვფიქრობ, რომ წყნარად და გასაგებად და არგუმენტირებულად თუ ავხსნით ბავშვს, რისი გაკეთება შეიძლება და რისი არა, დარწმუნებული ვარ, ის აუცილებლად გაიგებს.
და ანუ მშობლის რეაქციიდან გამომდინარეობს ესე მგონია ბავშვის შემდგომი ქცევა. აი თუნდაც რომ წაიქცევა ხოლმე და მშობლებს რაღაცა განსაკუთრებული რეაქცია აქვთ, რომ ბავშვს რამე ხომ არ დაემართა. ბუნებრივია ყველა მშობელი ნერვიულობს ბავშვზე, რომ რამე არ იმნოს. თუმცა თუ ხედავთ, რომ რამე განსაკუთრებული არ ხდება, ალბათ ჯობია, რომ ესეთი მშვიდი რეაქცია ჰქონდეს, რომ ბავშვაც გამოუმუშავდეს იგივე ჩვევა, რომ არაუშავს ბავშვია, ბუნებრივია წაიქცევა. მაგრამ თავარი ყველა დედას ბავშვი ყავდეს ჯანმრთელად და ბედნიერად და მშვიდი რეაქცია ბავშვის სიმშვიდით აისახება, ასევე მშობლის მშვიდი რეაქცია. ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ მიუხედავად ძალიან დაკავებული რეჟიმისა, მე არ ვიცი, მგონია რომ ყველა ძალიან დაკავებულია, მაგრამ ჩემ რეჟიმს თუ გავითვალისწინებთ, რომ მუშაობ 10-დან 6-ამდე ყოველ დღე და შაბათით სამუშაო დღემებს და პარალელურად სადოქტორო თემაზე ვმუშაობ და ასევე ვასწავლი ილიას უნივერსიტეტში, ალბათ ადვილი წარმოსადგენია, რომ მართლა ძალიან დატვირთული რეჟიმი მაქვს, მაგრამ თითოეული თავისუფალი წამია. მაგალითად, შუა დღის შესვენების დროსაც კი ვცდილობ, რომ ბავშვთან ავიდე, გამიმართლა უბრალოდ ახლოს ცხოვრობ სამსახურთან. და ვცდილობ, რომ ის დროც კი ბავშვისთვის გამოვიყენო. თუ ბუნებრივია ჩემი საქმიანობიდან გამომდინარე ღონისძიებებზე სიამოვნის მიწას, მაგრამ თუ არის შესაბამისი გარემო და დრო, ვცდილობ, რომ ბავშვიც თან წავიყვანო. იმიტომ რომ მასზე ჩვენ მაინც ერთად ვართ და თან ბავშვობიდან ეჩვევა, ესე ვთქვათ, ხალხთან ურთიერთობას და სხვადასხვა გარემოს. როგორც ხედავთ, ნიკოლაძე ძალიან შვირია, თუმცა სიცელქითაც გამოირჩევა, როგორც ჩანს, დელაკრუას ნახატები უკვე აღარ აინტერესებს, ამიტომ უნდა ვიზრუნოთ, რომ სხვა გასართობი ვიპოვოთ, დარწმუნებული ვარ, აი დონატების ცქერა მოეწონება, თქვილად უნდა იყოს ყავასთან, ყავას მე დავაგემოვნებ, ცოტა ხანი შევჩედებით კიდევ დანკინ დონეტში და ცოტა ხნის მერე უკვე სახლში წავიყვან მისი ძილის დროა.